დასავლეთ საქართველოს ეროვნული სამედიცინო ცენტრის წინ ხელოვნური თირკმლით ჩანაცვლების თერაპიაზე მყოფი პაციენტები შეიძლება ვთქვათ, საავადმყოფოში არსებული არასათანადო სამკურნალო პირობები დააპროტესტეს. პაციენტების განცხადებით ერთ წოდებული დიალიზის პროცედურა ანტისანიტარულ პირობებში ტარდება, რის გამოც სხვადასხვა დაავადებების გადადების საშიშროება არსებობს. არის თითქმის ყველა მოძოლებული, ხშირად ფუჭდება. ერთ ინჟინერი არ ყოფნის ეს ბიჭი ამ საქმეს, თორემ მართლა დილა საღამომდე მუშაობს. და იმას ვითხოვთ, რომ იქნებ ვიღაცა მკვლადება მოგაქციოს. აპარატები ძველია, სავარძლები არ ვარდა, დეზინფექცია არ ტარდება. დაბალხარისხიანი მედიკამენტები, ძალიან დაბალხარისხიანი მედიკამენტებია. რო შედივართ ჩვენ ახ პალატაში, ხო, იქ არ უნდა იყოს პირველი სმენის გამონაღები შლანგები. მაგრამ დამაგებლები მუშაობენ, ვერ ასრებენ თუ რა არის, არ ვიცი ახლა. პირობები როგორია? საერთო მდგომარეობა რო აპარატები თუ? აპარატები ახლა ხშირად ფუშტება შილო. ერთი ხელოსანი ინჟინერი ყავ ჩვენ. ერთი ინჟინერი. ვერაფრით ვერ დავეთანხმები თქვენს კითხვას, რამოდენიმე პაციენტის მიერ C ჰეპატიტის გადადებასთან დაკავშირებით. ამაზე არსებობს ყველა უსაფრთხოების წესის დაცვით ხდება ჩვენთან დიალიზის პროგრამა და ასევე მუდმივად უზრუნველყოფილი ვართ სამინისტროს მიერ შესაბამისი მედიკამენტებით და სახარჯე მასალით.